ალო. რომელი ხასი? ვისი ნომერი ჩემიწერებ რა? ვის სახლ? სასულა შეხარ ზამია. ხო. სოსიკო არ გსკინდა? პირიქით, იესნი. აღარ გიძახი სოსულა სოსიკო. რა ხდება? ბიჭო, ახლა მამის მიერ ჩემი დედა არ ვატირე სიმონ აქამდე რაც არ მილაპარაკე უნდა გელაპარაკობ რა. ერთხელ ჩაგირიცხე სიმონ 30 ლარი სიმონ ჩემ პუჩი სიმონ. მეორე ჩაგირიცხე 150 ლარი ჩემ პუჩი რომ ბიჭებს კალბასი გეჭამათ მანდანა სიმონ ჩემი დედა არ ვატირე და ორი პაჩკა სიგარეტი გეყიდე. მესამე ჩაგირიცხე 50 ლარი ბრატ ჩემი კაცობიდან ადამიანი გამდიარი ისე ბრატ. პროსტო სიმონ გეიხსენი ახლა ბრატ სოსიკო. ნახე სიმონ. სხვა კაცმა ხო ჩაგირიცხა შენ ხელი მაგაზე ბრატ. მე რატომ თხომ მაგ სიმონ? არა ბრატ. მე მაგ ტიპთან ვაფშე აღარ კონტაქტობ სიმონ. ხო, სოსიკო. მოგვარდი თქვენ შორის ბრატ, კი. იასნა ბრატ, ახლა ჩაგიგდებ ნომერს სიმონ და მოგვარდი თქვენ მე აღარ დამერიკებ. კაი საქმეზე დამერიკე მარტო მაშინ. დავაი სოსიკო, მიდი. აი დობია, ასე ინა. ესე ინა, ჩემი 5-9. დავაი სოსიკო მოუგვარებ. ბიჭი, ჩემი მე სიმონ, მე ბრატ. შენ მე არ მიცნობ ახლა სიმონ, მაგრამ მე ძალიან იშვიათად რუასა მევიგზებ ბრატ. მაგრამ ნაბოზრებს ასე უნდა მეიგზე ჩემი დედა. მიდი ზამიკო, ჩა გევიყვით. გედუდი ლავშიდობი ზამიკო. რა ვახერ? ხა ბიჭო, მე გირეკავდი. არა, 5 ნახევარი. ბიჭო. არის ესე იგი, ხო? კი, სიმონ, არა ბიჭო, ის არ მოსვლია გედუ ამ ცხენია სიმონ. ბაზარი არა. არა, არ ვარგენდობოდა რა გამაჩერებდა თუ ხელი სახლში ჩემი დედა არ ვიდი და სამბელე ვიყავს. ხო. იესნე, ჩავალ, ესე იგი და არის იგანო. ბაზარი არ არის ბრატ. მე, იესნე. ულვაშიანი ჩაღარა პუტკუნდა კაცი. ის. კაი გედუ. მისამართი ნომერი მითხარი ზამიკო? არა. 8 არ იცი. ხო, 8, არა 5. ხო, 5.